ნატო საპარლამენტო ასამბლეამ მიიღო ორი რეზოლუცია, რომლებშიც საქართველოს მხარდაჭერასა და დახმარების გაძლიერებაზეა საუბარი. შეკავებისა და თავდაცვის ინიციატივების შესახებ დოკუმენტი ავალდებულებს ნატოს წევრი ქვეყნების მთავრობებს და პარლამენტებს სპეციალურად მორგებული საჭიროებების პაკეტების იმპლემენტაცია დროულად მოახდინონ, რომლებიც მიღებულია 2022 წლის 3 წელს ბოსნია-ჰერცეგოვინასთვის, საქართველოსა და მოლდოვასთვის. რეზოლუცია სახელწოდებით ნატოს ახალი სტრატეგიული ერა ავადასტურებს, რომ უკრაინის, ისევე საქართველოს და მოლდოვის სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერას. ამ დოკუმენტის ხელმომწერები დაჟინებით მოუწოდებენ ნატოს წევრი ქვეყნების მთავრობებს და პარლამენტებს ღიად განაცხადონ, რომ რუსეთი მოქმედი ხელისუფლების პირობებში ტერორისტული ქვეყანაა. მე გამოვყოფდი იმ რეზოლუციებს, რომელიც მიიღო საპარლამენტო ასამბლეამ, რეზოლუციები, რომლებიც მტკიცედ უჭერენ მხარს საქართველოს სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას, საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და მოუწოდებენ ალიანსის წევრ სახელმწიფოებს გააძლიერონ საქართველოს შესაძლებლობების მხარდაჭერა, ისე როგორც ევროატლანტიკურ ინტეგრაციის პროცესის მხარდაჭერა. და ასევე ხაზს გაუსვამდი მეორე რეზოლუციას, სადაც საუბარი არის ეფექტიან იმპლემენტაციაზე, რომლისგანაც ასამბლეა მოუწოდებს ალიანსის წევრ სახელმწიფოებს და ხაზგასმით აღნიშნავს, რომ მხარი დაუჭიროს საქართველოზე მორგებული მხარდაჭერის პაკეტის იმპლემენტაციას, რომელიც იქნა მიღებული მადრიდის სამიტზე. ყველას მხრიდან უკლებლივ იქნა ხაზგასმით აღნიშნული საქართველოს პროგრესი ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე და საქართველოს ნატოში გაწევრების მნიშვნელობა და ამიმართულებით ყველას მხრიდან იქნა დაფიქსირებული მტკიცე და ურღევი მხარდაჭერა. ნატოს საპარლამენტო ასამბლეამ კი უკვე აღიარა რუსეთი ტერორისტულ სახელმწიფოდ. ახლა ჯერ ალიანსის წევრი ქვეყნების მთავრობებსა და პარლამენტების გადაწყვეტილებაზეა. მიღებული დოკუმენტი სპეციალური ტრიბუნალის შექმნისკენაა მოწოდება, რათა რუსეთის რეჟიმს სამხედრო დანაშაულებებისთვის პასუხი აგებინონ. ჩვენ ასევე მოუწოდებთ ჩვენს მთავრობებს გადადგან უკრაინის ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით მომდევნო ნაბიჯები. ჩვენ არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ არ ვაღიარებთ რუსეთის მხრიდან უკრაინის სუვერენული ტერიტორიების ანექსიის არანაირ უკანონო მცდელობებს, განაცხადა ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა. აღსანიშნავია, რომ ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში უკრაინის მუდმივმოქმედი დელეგაციის თავმჯდომარე აღნიშნა, რომ ტრიბუნალის საშუალებით არამხოლოდ სამხედრო დანაშაულებების უშუალო შესრულებლების, არამედ რუსეთის უმაღლესი ხელმძღვანელობის გასამართლებაც იქნება შესაძლებელი.